გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს ორზე მე რუსუდან დუმბაძე ვარ. არა ნაცებს, არა ბოროტებას თბილისის ქუჩებში 3 წლის წინანდელი სლოგანით პლაკატები ისევ გამოჩნდა. ნაცნობი და წინასაარჩევნოდ კარგად გამოცდილი წარწერა მისმა ავტორებმა ამჯერად არა მხოლოდ წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნების გამოსახულებაზე, არამედ ამჯერად უმეტესად მედია მენეჯერებსა და აქტივისტებზე დაიტანეს. ასეთია პასუხი ხელისუფლების მხრიდან პროტესტზე, რომლის ავანგარდში პოლიტიკოსები კი არა, უფრო მედიის წარმომადგენლები არიან და რომლის მიმართაც სახელმწიფო გუნდმა საზოგადოებაში ზიზღის და სიძულვილის დათესვა გადაწყვიტა. რა ასწავლა 5 ივლისმა ხელისუფლებას? პრემიერ-მინისტრი, რომელიც პარტნიორების შეფასებითაც 5 ივლისის ძალადობის მთავარი წამხარისებელია, მედიის კითხვებს არ პასუხობს, მაგრამ ვერც გაურბის. გასულ კვირას პროტესტით მიღებული დისკომფორტი რომ დაეფარა მედიასთან ურთიერთობა დამცინავი ტონით გადაწყვიტა და ჟურნალისტებს ცინიზმითვე უპასუხა. 5 ივლისის შემდეგ ღარიბაშვილი მთავრობის სხდომებს ისე ატარებს, რომ სხდომის დაწყებამდე ტრადიციულ განცხადებას არა მედიის წარმომადგენლები ოპერატორების თანდასწრებით, არამედ მათ გარეშე მხოლოდ საკუთარ კამერასთან აკეთებს. კანცელარიაში მთავრობის სხდომათა დარბაზში მედიის წარმომადგენლების დაშვება შეწყდა. ღონისძიებებს ისე მართავს კრიტიკულ მედიას არ ატყობინებს და თუ კი სადმე გამოჩნდება, კრიტიკულ მკითხვას პოლიტიკურად ნათლავს. რა ისწავლა ქართული ოცნების საპარლამენტო შემადგენლობამ? 5 ივლისის მოვლენების და ლექსულ აშკარავას გარდაცვალების შემდეგ, მაშინ როცა პასუხისმგებლობა ჰქონდათ ებასუხათ ყველა კითხვისთვის, საპარლამენტო უმრავლესობამ რამდენიმე არხს ბოიკოტი გამოუცხადა. მათი პასუხების მიღება მას შემდეგ მოძრავ რეჟიმში გვიწევს. სხვადასხვა საკითხზე დასმულ კითხვაზე პასუხად საერთო ჩატში ერთ-ერთი დეპუტატის მხრიდან ჩაგდებულ და მთელი გუნდის მიერ დაზებირებულ მესიჯ ბოქსს ვიღებთ, რომ როცა ჟურნალისტები ვიქნებით, მაშინ გვიპასუხებენ. პარლამენტის აივანზე გადმოფენილი ბანერი, რომელზეც წარწერაც დასაჯეთ მოძალადეები, თითქოს ჟურნალისტებს და ყველა პოლიტიკოსს უნდა აერთიანებდეს, იწვევს მათ გაბრაზებას. აფრქვევენ ზისხს და ისე ჩაგივლიან, თითქოს მანამდე არასდროს იცნობდი. ჩვენგან მტრის ხატის შექმნა დაიწყეს და ჩვენზე გაბრაზებულები ახლა გეგმავენ, როგორ შეგვიზღუდონ პარლამენტში მოძრაობის არეალი, როგორ დააწესონ ზედმეტი რეგულაციები. ნაცვლად თანამშრომლობისა და მხარდაჭერისა, რომელიც მედიას მით უფრო უნდა ეგრძნო, თუ კი ეს ძალადობა ხელისუფლების მიერ არ იყო წახალისებული. რა ისწავლა თბილისის მერმა? კახა კალაძემ საარჩევნო კამპანია ისე დაიწყო, რომ მედია ფსიქოლოგიურ ძალადობაში დაადანაშაულა. ჩვენი მუშაობა 5 ივლისის მოძალადე ჯგუფების ძალადობას გაუტოლა და თქვა, რომ არც ჩვენ ვართ ნაკლებად ბოროტები. ამიტომ არა ბოროტებას ამ წარწერით პლაკატების გამოფენა ქალაქში, სადაც კახა კალაძეს გამარჯვება სურს, მარტივად მისახვედრია ვის ინტერესებში შედის. საჩანს ხელისუფლების პასუხისმგებლობა ვის აზიანებს ეს პროცესი და რა შედეგი ექნება მედიის წინააღმდეგ გამოცხადებულ ბრძოლას, ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმრებთან ერთად. წარმოგიდგენთ, ნათია კუპრაშვილი, ნიკა სიმონიშვილი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა დღეს სულ ახალი ამბით დავიწყოთ, ამ ამბის შეფასებით დავიწყოთ თქვენთან საუბარი. ნათია, თქვენთან დავიწყებ. აი ეს რას ნიშნავს დღეს დღიანი პროტესტის შემდეგ თბილისის ქუჩებში გამოჩენილი წარწერები, არა ნაცებს, არა ბოროტებას და ამაზე დატანილი უკვე მედია მენეჯერების გამოსახულებები. რა რის მანიშნებელია? პროცესის გაგრძელების, ძალადობის, სიძულვილის, ქადაგების გაგრძელების ამის მანიშნებელია. რაღაც ყველაფერი გვაქვს უკუღმა. ერთის მხრივ მიკროფონები და კამერები აქვს მიტაცებული მინისტრებს, მეორეს მხრივ პოლიტიკური პლაკატები უჭირავს ჟურნალისტებს ხელში. ეს მე სოციალურ ქსელში ვნახე, სხვათა შორის რა გზაც გამოვიარე, დიღმიდან თქვენსკენ მოვდიოდი, ამ გზაზე არ შემხვდა ეს პლაკატები და ცოტა ესე სოციალურ ქსელში ვხედავდი, მხოლოდ რაღაცა ისეა, რომ ქალაქის რაღაც ნაწილში ჯერ კიდევ არა გვაქვს ეს სიძულვის მქონელი შინაარსები იმ დოზით, როგორც რაღაცა ნაწილში, რაც მე ვნახე სოციალურ ქსელში, ნაგვის ურნებზე იყო მიკრული და იმ ნაგვის ურნებში ნაგავი არ იყო გადაყრილი. ანუ იცით როგორ არის, ესეთი აბსურდული მდგომარეობა გვაქვს რეალურად, რომ თვითმმართველობის არჩევნებია ქალაქში. გვაქვს სწორედ ესეთი ყოფითი პრობლემები, როგორც შეიძლება უკავშირდებოდეს ნაგვის ვერ გადაყრასაც კი, იმდენად მოშლილია რაღაცა სამუშაოები. არაერთ ქალაქში, ხო თბილისში კი ბატონო კალაძე ასარჩევს, სხვა ქალაქებში დეცენტრალიზაციისთვის ვერ მიგვიღწევია და ელემენტარული სერვისები არ აქვს ხალხს. და ასეთ მდგომარეობებში სწორედ იქ სადაც ჩანს თვალნათლივ ეს პრობლემები, ჩვენ გვაქვს მხოლოდ სიძულვილის პლაკატები და ამაზე დაფუძნებული წინასაარჩევნო კამპანია და არა იმაზე, რა პრობლემები აწუხებს ადამიანს. ყველაფერი გვაქვს უკუღმა, ჩვენ ჟურნალისტებს გვაქვს მორგებული
არასწორი როლი, იმიტომ რომ არ არის ეს ჩვენი როლი, პოლიტიკა არ არის ჩვენი როლი. პოლიტიკოსებს აქვს მორგებული ჩვენი როლი და იქეთ გვისვამენ კითხვებს და აგრეთვე მიაქვთ მედიის აპარატურა და აღარ აბრუნებენ და გვაქვს აი სრული არ ვიცი უკვე ამას სანამდე შეიძლება მიიყვანოს საზოგადოება. და რაც შეეხება აი ამ ნაგავზე ყურადღების გამახვილებას, აი ორი მხარე გვყავს, ერთი მეორეზე ფიქრობს რომ ნაგავია, მეორე პირველზე ფიქრობს რომ ნაგავია, ორივე გვეუბნება რომ ისიც ნაგავია, ესეც ნაგავია. ვაიმე, ნარჩენებში მაინც ვისწავლეთ ეს სეპარაცია და არა გვაქვს 3 მილიონი ვარ, სულ 1,5 მილიონი დავშოთ ამ ქვეყანაში. არ არის მეტი არჩევანი, ის არის რაც გვაქვს და სეპარაცია გვჭირდება პოლიტიკურ ზალაშიც, იმიტომ რომ სწორედ იმიტომ რომ მედია არის ამ დღეში, რომ მას უწევს მოიგოს პოლიტიკოსების როლი, აჩვენებს რომ ნამდვილად გვჭირდება გადამუშავება პოლიტიკური სპექტრის იმისთვის, რომ აი ესეთ სიგიჟეში აღარ ვიყოთ. იმიტომ რომ ამას არ ვიცი, საზოგადოებას იმდენად ურეცხავს გონებას ეს სიძულვილი, რომ მას აღარ შეუძლია ფიზიკურად ძალა არ შესწევს დაინახოს. მართლა რეალურად რა პრობლემები აწუხებს და გონია რომ მართლა ჟურნალისტებმა მოუტანოს ყველა უბედურება, აი რაღაცა ნაწილს გონია რომ მართლა ჟურნალისტებმა და მედიამ მოუტანა ყველა უბედურება, რომელიც კი გააჩნია. და ძალიან გვანან მართლა წეღანოთ საუბრობდით იმ ადამიანებს, რომლებიც აი ქალზე ძალადობის დროს ქალს რომ მოკლავდნენ და მეზობელს ეძებდნენ რომ გაემართლებინათ ეს სიკვდილი და დაახლოებით ესე ცდილობენ რომ მედიაზე ძალადობა რაღაცნაირად გაამართლონ ამ ქვეყანაში და თავიანთ პრობლემებს ვეღარ ხედავენ ირგვლივ რაც ხდება. ჩვენ კიდე არ ვცალი ამ პრობლემებს ალაპარაკოთ. ესეც ხო არ არის სწორი, რომ ჩვენ თვითონ ისეთი როლი ავიღეთ ჩვენს თავზე, რომ ვეღარ მოვიცალეთ რომ ამაზე ვილაპარაკოთ. აი, რა ვიცი ხა მე მირჩევნოდა გომელაურს მართლა ილაპარაკა იმ პარლამენტში, მართლა სად იყო პოლიცია და ამაზე გვეზრუნა ერთად და არა მის გაქცევაზე და ყველაფერი მე მგონია რომ რაღაცა უნდა გავჩერდეთ და მივხვდეთ რომ ეს თამაში აწყობს სწორედ იმ პლაკატების გამკვლელებს. ანუ ადამიანებს ვისაც უნდა მხოლოდ სიძულზე დააფუძნოს თავისი დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ხვანდელ დღეში ისიც არ იხედება. არავინ ამ პროცესიდან მოგებული არ გამავა. ამით ვერავინ ვერ გაიმარჯვა. თქვენი აზრით არაცნობიერებს არა, გაცნობიერებული არჩევანია. აბსოლუტურად გაცნობიერებული, მიზანმიმართული გაცნობიერებული, აბსოლუტურად დაალაგებული. აი ამ პერიოდში, წინასაარჩევნო პერიოდში, აი ასეთი ჩიხური ვითარება, როცა ამბობთ რომ საჭიროა გაჩერება უფრო ვიდრე არ გაგრძელება ამ პროცესს. ისინი არ გაჩერდებენ დღევანდელი პლაკატებითაც ჩანს, მე მგონი უნდა გაჩერდეს მედია და დაიწყოს თავის საქმის კეთება. პირველ რიგში უნდა დაიწყოს თავის საქმის კეთება. უნდა დასვას მართლა თქვენ თქვით რომ კრიტიკული კითხვები უნდა დავსვათ. უნდა მოვთხოვოთ პასუხები. ინფორმაციის მიღებაზე ორიენტირებული უნდა გახდეს ჩვენი პროცესი და არა მხოლოდ სახეების ჩვენებაზე, იმიტომ რომ ისინი უფრო აჩვენებენ რაღაც ტიპის სახეებს და პლაკატებს იულად ბეჭდავენ, მეტი რესურსია მათ მხარეს. ასე გამოდის. მაგრამ აი მე მინდა გკითხოთ, მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, აი როლებზე როდესაც ვსაუბრობთ, რომ ჟურნალისტებს პოლიტიკოსების როლი აქვთ და პირიქით პოლიტიკოსებს ჟურნალისტების, აი ეს როლების თამაში სიტუაცია მოიტანა თქვენი აზრით თუ რომელიმე ამ მხარის არჩევანი იყო. მედიის არჩევანიც არ ყოფილა. მე მედიას ამას ნამდვილად ვერ დავაბრალებ. მას მოუწია აიღო თავის თავზე პოლიტიკოსის როლი, იმიტომ რომ პოლიტიკამ, როგორც ინსტიტუტმა, პარტიებმა ვერ იმუშავეს, როცა საზოგადოების დაჩაგრულ ნაწილს ჭირდებოდა მხარდაჭერა. ვერ იმუშავეს. ახლა ამასაც თვალი უნდა გაუწევთ, მთლიან პოლიტიკური სპექტრის პასუხისმგებლობა. ამიტომ მოუწია მედიას, რომელიც არ იბრძვის სკამისთვის ნამდვილად, ანუ არ არის არცეთ საარჩევნო სიაში, ვინც არის გამოსული და პლაკატი უჭირავს ხელში, მაგრამ უნდა მივხვდეთ, რომ ჯერ საზოგადოებას არ ესმის ეს როლი ჩვენი და აბსოლუტურად მართალია, როცა ეს არ ესმის, იმიტომ რომ არ არის ეს ჩვენი როლი, არა ვართ ჩვენ პოლიტიკაში მონაწილე, არ არის პოლიტიკა ჩვენი საკეთებელი, ჩვენი საკეთებელია გაშუქება, იმიტომ რომ ადამიანმა ინფორმირებული არჩევანი მიიღოს. მაგრამ აქ ხომ პროფესიის დაცვა გიწევს. პროფესიის დაცვას, აი რა დავიცავთ. იცით რა, აი მე მივაღწიეთ ამ დღეებში ვინმე მითხარით, გარდა ჩვენს მიმართ აგრესიის გაძლიერებისა. რეგიონებსაც მანამდე საერთოდ არ მქონდა აგრესია. აი ყველგან ხედავ რომ როგორც კი ახსენებ რომ ჟურნალისტი ხარ, ვიღაცა აუცილებლად გამოჩნდება, რომელიც დაგიწყებს გარჩევას, აი მაგალითად კითხვას რატომ სვამ და აი სწორად გიჭირავს თუ არა კამერა და ასე შემდეგ. ეს აგრესია. აი ახლა პოლიტიკოსების მიერ გამოწვეული აგრესია ჩვენი მისამართი და არა ჩვენ, ან უფრო მათი ვიდრე ჩვენი. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს აგრესია, იმიტომ რომ ჩვენი სახე შექმნეს ისე რომ ჩვენ არასწორ კითხვებს სვამთ, მხოლოდ აგრესიულად სვამთ ამ კითხვებს და არ გვაინტერესებს ინფორმაცია. თუ ახლა ჩვენ მართლა მივედით და რა ვიცი, ვიღაცის ბავშვებს დიეთ, მაგალითად როგორც გუშინ გავცალდა კადრები. რა თქმა უნდა, ჩვენს მიმართ გაძლიერდება ეს აგრესია. ჩვენ ახლა ყველაზე
მეტად გვმართებს მეტი ეთიკურობა ყველაფერში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩასაფრებული თვალი ყავს, რომელიც ჩვენზე შემოტევით არის დაგეშილი. აი ჩვენზე შემოტევით არის დაგეშილი. ამიტომ ჩვენი პასუხისმგებლობა თუ უფრო ნაკლები იყო გუშინ, დღეს უფრო გაძლიერებული უნდა იყოს ეთიკური კუთხით. თორემ აბსოლუტურად ყველა დაუცველები ვართ. ნამდვილად კიდევ უფრო გართულდა რა თქმა უნდა, მაგრამ ამიტომ უნდა ვაჯობოთ ამ ნაწილში, რომ სწორედ მორალზე, აი ესეთ ამორალურ შინაარსებზე დაფუძნებული კი არა, მორალზე დაფუძნებული შინაარსები უნდა ვაკეთოთ, ეთიკურ სტანდარტებზე დაფუძნებული შინაარსები უნდა ვაკეთოთ. ესე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ამნაირ ომში ვერავინ გამარჯვებული ვერ გამოვალ. ნიკასთან დავიწყებ საუბარს, აი თქვენ როდესაც ამბობთ, რომ ეს არ არის ჟურნალისტების როლი, პლაკატების ჭერა და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს ჟურნალისტიკაში და ამ როლში შედის თუ არა ხელისუფლებისთვის მისი პასუხისმგებლობის დანახვის როლი. მე მინდა რომ დავაზუსტო აუცილებლად ეს ჩვენი პლაკატია. პასუხისმგებლობა, ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის ჩვენი პლაკატი, ჩვენ საქმეში, ჩვენ შინაარსში, სწორედ ამაზე დგას, რომ ხელისუფლების ანგარიშვალდებულება და მისი პასუხისმგებლობა გავზარდოთ, იმიტომ რომ როგორც წესი სუსტი აქვს და ამაში მდგომარეობს ჩვენი როლი. როცა მე ვამბობ, რომ ჩვენი როლი არ არის პლაკატების ჭერა, არ გულისხმობ მედიის დამცავ პლაკატებს, აი ზოგადად რომ გადავხედოთ მედიის ისტორიას, თუ კი სადმე გამართლებულია ჟურნალისტიკის სამოქალაქო აქტივიზმი და პოზიციის გამოხატვა, ეს სწორედ მედიის დაცვა, როცა მედია სჭირდება დაცვა, აქ აბსოლუტურად ბუნებრივია ეს როლი, რომ შენ ხდები სამოქალაქო აქტივისტი, შენ გაქვს მოწოდებები, მაგრამ მოწოდებები რისთვის? ანუ იმიტომ რომ ვიღაცა შეიცვალოს ვიღაცა ეს სხვა ტიპის მოწოდებაა, თორემ პოლიტიკური მოწოდება რომ მე ხლა იმ არჩევანს ნუ გააკეთებ, როგორც ახლა პლაკატებზია, მაგალითად გაკეთებდა შესაძლოა ამაშიც მონაწილეა ვიღაცა პროსამთავრობო ან რომელიღაცა ტიპის რა ვიცი, ესეთი მოძალადე მედიის ნაწილი, ხო, იმასაც ხო მედიებს უწოდებთ რაღაცა ესეთი უცნაურობა დაგვემართა, ხო? ამიტომ ვამბობ, რომ ესეთი პოლიტიკური შინაარსის პლაკატები არ არის ჩვენი როლი და ის რომ პოლიტიკოსებს იმის მაგივრად რომ მართლა კრიტიკული კითხვა დაუსვათ, უბრალოდ სახის ჩვენებაზე მიმართული კითხვები, დახურული კითხვები, უნდა დაისაჯოს თუ არა მოძალადე. ნუ რა უნდა გიპასუხოს ახლა ამ კითხვას? რას ველოდებით, რომ რა უნდა გიპასუხოს? არა, არ უნდა დაისაჯოს. საინტერესოა, თვითონ გვეტყვის, რომ უნდა დაისაჯოს მოძალადე, მაგრამ ჩვენ რო ვეუბნებით დაისაჯონ მოძალადეები, მათგან ჩვენ უნდა ვკითხოთ სად იყო პოლიცია? გომელაურს უნდა ვკითხოთ სად იყო პოლიცია იმ დღეს? რატომ არ გამოვიდა ქუჩაში პოლიცია? სად ყავდა კონკრეტული დანაყოფები? რას აკეთებდა მისი ქვემდებარე? რა მოვიდა პატაკის სახით? ღარიბაშვილი სად იყო? რა კომუნიკაცია იყო ღარიბაშვილს და გომელაურს შორის? სად არის ეს კითხვები? სად აგვაქვს ეს შინაარსები? იმიტომ რომ დაგვაჭერინეს რაღაცა პლაკატები ხელში და წინ ვეღარ წავსულვართ. წინ ვეღარ წავსულვართ. დაღუპული ადამიანი და მისი საქმე ვერ გამოგუკვლევია. როდემდე უნდა ვიყოთ? ეხლა გეუბნებ, ამით ჩემი აზრით, შეიძლება ვცდები, მაგრამ ამით ვერ ჩვენ ვყავდა ამ ქვეყანაში გამარჯვებული ხალხის ტელევიზიას ვყავდა, დამარცხებული ხალხის ტელევიზიას ვყავდა. მაგრამ გამარჯვებული და დამარცხებული ტელევიზია არ მინახავს. არ არის ეს ჩვენი ბრძოლა. არ არის პოლიტიკაში ყოფნა და სკამებისთვის ბრძოლა, არ არის ჩვენი ბრძოლა. ჩვენი ბრძოლა არის ჩვენი ბრძოლა. ჩვენი ბრძოლა არის გაშუქება. ჩვენი ბრძოლა არის კრიტიკული კითხვების დასმა მართლა. და ასეთი პლაკატების დაჭერა ხელში, რომ გაგვაგებინათ სად იყო პოლიცია 5 ივლისს და რას აკეთებდა ირაკლი ღარიბაშვილი, როცა 53 ოპერატორს და ჟურნალისტს არის გაცილებით უფრო ბევრი კითხვა გაჩნდა მესმის თავარ კითხვებზე საუბრობთ, მაგრამ ამ პროცესში ასევე არის ისიც მნიშვნელოვანი, რომ ვახტანგ გომელაური იმ ბანერის გამო, სადაც წერია, რომ დასაჯეთ მოძალადეები, უნდა დარჩეს პარლამენტში და უნდა განახლდეს სხდომა და არ უნდა ჩაშალონ ჟურნალისტების პროტესტის მოსხდომა, როცა ამდენი კითხვაა დასასრულდა. კი ბატონო, მაგრამ გამოვკითხოთ საზოგადოებას, გამოვკითხოთ ვის რა გონია საზოგადოება, აი 10 კაცი გამოვკითხოთ. საზოგადოებას ქართული ეთნოს პროპაგანდა ასეთია, რომ ჟურნალისტებმა ჩაშალეს. მაგას ვამბობ, რომ პროპაგანდა არის ჩვენს და ჩვენ რას ვაკეთებ? პროპაგანდით ვერ უპასუხებთ. პროპაგანდას უნდა უპასუხოთ ინფორმაციით. პროპაგანდის, როცა შენ თვითონაც იწყებ პროპაგანდის კეთებას, მარცხ ხდები, იმიტომ რომ პროპაგანდისტი ხდები და არა ჟურნალისტი. აქ აგვაქვს სწორედ თავარი დილემა. ესე მგონია, შეიძლება ვცდები, მაგრამ ესე მგონია, ესეთი განცდა მაქვს ხარ, რომ მოვდივარ და ვხედავ რაც ხდება, კატასტროფაა რაც ხდება ამ ქვეყანაში. ირგვლივ. ნიკა, შემოვიყვანოთ საუბარში. მე მინდა სამართლებრივ მხარეზე გავამახვილოთ ყურადღება. აი თუნდაც მხოლოდ იმ ფაქტზე, რაზეც საუბრობდა კაბოტონი ნათია, მიკროფონის დაჭერა წართმევა უნდა ყოფილიყო თუ არა დაწყებული ამ დრომდე თქვენი აზრით რაღაც საქმე, სამართლებრივი პროცესი უნდა დაწყებულიყო თუ არა და თუ გავითვალისწინებთ, რომ მაგალითად წულკენი რომ არა, სხვა რომ ყოფილიყო, თუნდაც ვთქვათ ოპოზიციის წარმომადგენელი რეაგირება განსხვავებული იქნებოდა თუ არა ამ შემთხვევაში.
მოგესალმებით და ამაზე რა თქმა უნდა პასუხი არის დიახ, რომ უნდა დაწყებულიყო გამოძიება აქამდე და რა თქმა უნდა აქ არის დანაშაულის ნიშნები. და დიახ, აქ რომ სხვა ადამიანი ყოფილიყო, რა თქმა უნდა უკვე დაიწყებოდა გამოძიება და შესაბამისი რეაგირება ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მოყვებოდა. აი ახლა მე რომ ავდგე და თქვენ რაღაც ტექნიკა წაგართვათ და უკან არ დავაბრუნო, რა თქმა უნდა პოლიცია მოვა აქ და შესაბამის ღონისძიებებს გაატარებს, მაგრამ არ გაატარებს ღონისძიებებს, როდესაც ეს არის თეატრალურკიან, რომელსაც ერთხელ უკვე გაუვიდა, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება არ აღასრულა და მას პასუხი ამაზე არ მოეთხოვა, ხო? ანუ აქ უკვე ჩვენ აღარ გვიკვირს, რომ სახელმწიფოში ასეთი პროცესები მიდის. ეს არის რაღაც მიზანმიმართული მორიგი, რაღაც ერთი ნაწილი მიზანმიმართული რაღაც კამპანიისა, რაც ჟურნალისტების მიმართ და მედიის მიმართ ხორციელდება და ზოგადად განსხვავებული აზრის მიმართ ხორციელდება. დღეს ჩვენ ქვეყანაში რას ვხედავთ? აი ეს პლაკატები რა იყო? და რას ვხედავთ ქვეყანაში? ნახეთ, ზოგადად ბოლო პერიოდში რაღაც პოლიტიკურმა ამ საზოგადოების პოლიტიკურმა ნაწილმა, პოლიტიკურმა პარტიებმა ერთგვარად არ ვიცი, კულისებში გადაინაცვლეს, მათ დაძახილზე ხალხი, რეალობაა, რომ გარეთ აღარ გადის და ჩვენ ვნახეთ, რომ ის პროტესტი, რაც იყო ლექსო ლაშქაროვას გარდაცვალების შემდეგ, ანუ ბევრი ხალხი იქ იმიტომ გავიდა, რომ ეს იყო მედიის პროტესტი და ეს იყო სამოქალაქო საზოგადოების პროტესტი. და იქ იმაზე ბევრად მეტი ადამიანი მივიდა და რაღაც გულწრფელი პროტესტით მივიდა იქ ხალხი, ვიდრე არ ვიცი რაღაც პოლიტიკური პარტიის აქციაზე მივიდოდა. აქ ახლა ხელისუფლება რას აკეთებს? ხელისუფლება აკეთებს იმას, რომ ამ პროცესის პოლიტიზირებას ცდილობს აჩვენოს, რომ ეს პროცესი არის პოლიტიკური, კრიტიკული ტელევიზიები არიან დაკავშირებული პოლიტიკურ პარტიებთან და ხალხო არ გახვიდეთ. ანუ ეს არის რაღაც აი ამ პროტესტის გაშაობის მცდელობა, ისევე როგორც ლექსოსთან მიმართებით იყო გაშაობის მცდელობა, რომ ანუ ნარკოტიკის გამო გარდაიცვალა და აქ არაფერ შუაში არ ყოფილა 5 ივლისი. აქაც ზუსტად იგივე მექანიზმი მიდის, ხო? ანუ რატომ გამოსახეს პლაკატებზე მედია მენეჯერები და არა პოლიტიკოსები და სამოქალაქო აქტივისტებიც მათ შორის. გამოსახეს იმიტომ, რომ ერთგვარ მტრის ხატს ქმნიან და ცდილობენ, რომ აი იმ მტერთან დააკავშიროს, ან ხელისუფლებამ მტერთან, ანუ ნაცებთან დააკავშიროს ნებისმიერი ადამიანი, ვინც რაღაცა განსხვავებულ სიტყვის. რატომ ამბობ განსხვავებულს ამბობს მეთქი? აქ მარტო მედიაში არ არის საქმე. რამდენიმე დღის წინ მისული ვიყავი პარლამენტში და განცხადების წაკითხვა გვინდოდა, რომ დაგვეგო ძალადობა ის რაც პარლამენტში მოხდა, ხო? არ შემიშვეს პარლამენტში 1000-ჯერ ვარ ალბათ პარლამენტში დამყოფი 1000-ჯერ სამუშაო ფორმატში რეჟიმში მე და კიდევ 4-5 ადამიანი არ შეგვიშვეს. აი რა შეიძლებოდა რომ მომეწყო? არა, აი ქარაზოს არაფერი დამუშავებია, არაფერი გამიჩნდება. საფრთხე. ანუ არ თავმჯდომარემ. ხო, ანუ 1000-ჯერ მივსულვართ იქ და პირიქით სხდომის ჩატარებაში, სხდომაში მიგვიღია მონაწილეობა და პირიქით ანუ ბევრ რაღაცაში დავხმარები ვართ, როდესაც რაღაც კონკრეტული ამ პროექტები ხდებოდა. რა უნდა დაგვეშავებინა? 5 ადამიანი არ შეგვიშვეს იქ, იმის გამო რომ ეს უსაფრთხო შეიძლება არ იყოსო. ან უსაფრთხოების ზომების გამო არ შეგვიშვეს. აქ უბრალოდ საუბარი არის იმაზე, რომ ხელისუფლებას არ უნდა განსხვავებული აზრი იყოს რაღაც მასთან ახლოს მოსმენილი და ამას აკეთებს იგივე მედიასთან მიმართებითაც და როდესაც ხედავს, რომ ეს კრიტიკული აზრი არის, ცდილობს რომ ანუ წაიყვანოს ეს ხაზი იქეთ, რომ ეს არის, ნაცები არიან ქვეყნის მტრები. ანუ აქ ერთი რაღაც ვერ გვესმის, ანუ ხვალ შეიძლება მეც დამიძახონ ნაცი, არასამთავრობო სექტორის ბევრ წარმომადგენელს დაუძახონ ნაცი, სწორედაც იმის საჩვენებლად, რომ ეს ადამიანები არიან ქვეყნის მტრები, იმიტომ რომ ესენი ამბობენ, ან მარტო იმის გამო, რომ ჩვენ განსხვავებულ რაღაცას ვამბობთ და ვამბობთ იმას, რომ ის რაც ქვეყანაში ხდება, ეს არ არის სწორი და რა თქმა უნდა არ არის სწორი, იმიტომ რომ ნათი ამბობდა, სად იყო მართლა პოლიცია და ამ კითხვებს რომ სვათ და რომ ვამბობთ იმას, რომ ჟურნალისტებზე ძალადობა 53 მედიის 53 წარმომადგენელზე ძალადობა არის მიუღებელი და აქ პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა დადგეს, იმიტომ რომ იმ ადამიანებს თავისი მოვალეობა არ შეასრულეს. და ჩვენ რომ არ შევასრულოთ ჩვენი მოვალეობა, ჩვენს გაგვიშვებენ სამსახურიდან, ხო? ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ვისაუბროთ აი ამ ნაწილზე და როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, ვიღებთ უკან პასუხს, რომ შენი ლაპარაკი არის ანტისახელმწიფოებრივი, ან ჩვეულებრივი საბჭოთა რიტორიკა არის და საბჭოთა კავშირის წასაგებ მტრის ხატი იქმნებოდა და ვინც ჩემთან არ არის, ჩემი მტერია და რა თქმა უნდა მას უნდა ვებრძოლოთ. აი ასეთი რიტორიკა არის, ხო? ეს იწვევს პოლარიზაციას ქვეყანაში. ადამიანი ნაცია თუ ვინც არ უნდა იყოს, ანუ ნაციონალური მოძრაობის უკანაც, სხვა ოპოზიციური პარტიების უკანაც არის საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, ხო? ამაზე ჩვენ თანხმდებით. და როდესაც ჩვენ ვეუბნებით, რომ შენ საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც მხარს უჭერ აი ამ პოლიტიკურ პარტიას, ასია თუ ისე მნიშვნელოვანი ნაწილი ოპოზიციას უჭერს, ხო? მხარს პროცენტებში არ გადავიყვანოთ, მაგრამ
არ შეიძლება რომ ხალხის ეს ნაწილი გარიყო საზოგადოებისგან ქვეყნის მტერი უწოდო. ეს არ არის სწორი, პოლარიზაციას იწვევს, ის ადამიანი თავს გარიყულად გრძნობს და ის არ გრძნობს რომ ქვეყნის მართველი მას პატივს ცემს და ის მისი ხელისუფალიც არის. ეს რა თქმა უნდა პოლარიზაციას იწვევს და არ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება. რა არის მოძალადეების ფსიქოლოგია? არის ფსიქოლოგია შენი ბრალია, რაც შენ თავს მოხდა, შენ თავს დააბრალე, რაც მოხდა. აი შენ რომ ჩუმად ყოფილიყავი, არაფერი დაგემართებოდა. ამ გამართლებას ვისმენთ ხოლმე ქალზე ძალადობის დროს, ეს გამართლება მოვისმენთ, როდესაც პარლამენტში ქალ დეპუტატებზე იძალადეს, ამას ვისმენთ ასევე მედიასთან მიმართებით. ჩუმად იყავი და არაფერი დაგემართება. რა თქმა უნდა ეს მიუღებელია და რა თქმა უნდა ეს არ არის შესაბამისი სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებთან და არ არის შესაბამისი დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპებთან. და მე მაინტერესებს აი 53 ჟურნალისტის დაზიანებაზე, როდესაც ვსაუბრობ და შედეგი რაც გვაქვს ახლა გამოძიების. 27 პირი არის დაკავებული, არც ერთი მათ შორის ორგანიზატორი და ამ ფონზე პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ყველა მოძალადე არის დასჯილი. ეს არის თუ არა წინასწარ სიგნალი, რომ ჩვენ არ უნდა ველოდოთ მაგალითად მაინც და მაინც ორგანიზატორების დასჯას და ორგანიზატორებში, ვისაც გულისხმობთ ჩვენ გარკვეული ჯგუფის ლიდერებს, მათ განცხადებებში, საჯარო განცხადებებში არის თუ არა, ხედავთ თუ არა სამართლებრივად საფუძველს, რომ უნდა დაწყებულიყო გამოძიება და მათი თქვა პასუხისმგებლობის საკითხი სამართლებრივად უნდა დამდგარიყო თუ არა ამ დრომდე. რა თქმა უნდა გაგცემთ ამაზე პასუხს, მაგრამ რამდენიმე პარადოქსი მინდა მივაქციო ყურადღება. ერთი ის რომ პრემიერი როდესაც ამბობს რომ ყველა მოძალადე დასჯილია, ერთ პრემიერ-მინისტრს არავინ არ კითხავს გამოძიება როგორ წარიმართება, რანაირ წარიმართება. ეს აჩვენებს იმას, რომ ესე იგი პოლიტიკური ნებით იმართება გამოძიება და არა დამოუკიდებლად და ჩვენ ზუსტად მაგას ვლაპარაკობთ, რომ დამოუკიდებელი უნდა იყოს გამოძიება, მაგრამ პრემიერს ფაქტორად წამოწდა, რომ გამოძიებამ ის გააკეთა, რაც უნდა გაეკეთებინა და გამოძიებაზე პირდაპირ მითითება ხდებოდა აქ რაღაცების. ჯერედი არ არის ყველა მოძალადე დასჯილი. 27 ადამიანზე ბევრად მეტი ძალადობდა, იქ და 53 წარმომადგენელი არის მედიის დაშავებული და 27-ზე ბევრად მეტი ძალადობდა, მე მგონი 27 ადამიანი 53-ზე ვერ იძალადებდა. იქ ძალიან ბევრი ადამიანი იყო და მარტო ლექსო ლაშქაროვას საქმე რა დღის რომ მას არ ვიცი როგორც თქვენი კოლეგები ყვებოდნენ 20-ზე მეტი ადამიანი დაესხა მას თავს, ხო? რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, აი ხა უკვე მეორე პარადოქსზე მივიდეთ. გამოძიება მათ შორის არის დაწყებული სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხლით, რაც გულისხმობს ძალადობის ორგანიზებას, ხო? არ არსებობს ძალადობის ორგანიზება ორგანიზატორის გარეშე. თუ გამოძიება არის აი ამ მუხლით დაწყებული, რა თქმა უნდა ორგანიზატორები უნდა მოუწოდოთ. აქ ისევ პირველ პარადოქსთან მივიდეთ. პრემიერ-მინისტრს ვინ კითხავს, რომ გამოძიების ნაწილში ერევა, სამართლებრივ ნაწილში ერევა და ამბობს იმას, რომ თურმე იქ ორგანიზატორები არავინ არ ყოფილა, თურმე ესე სპონტანურად მოხდა. ამ მასშტაბის ძალადობა სპონტანურად არ ხდება. თან მით უმეტეს რომ არაერთი საჯარო მტკიცებულება იმის, რომ პირდაპირ მოწოდებები და მითითებები იყო აი ამ ყველაფერთან მიმართებით და თუ სახელმწიფო აი ამ ყველაფერს ვერ ხვდება და არ აქვს მტკიცებულები, მაშინ აქ მარტო შესწეს პრობლემა კი არა, ეს აქ უსაფრთხოების აქ პარადოქსი ისიც არის, რომ იცოდნენ წინასწარ, რომ თითქოს სააკაშვილის მიერ დაგეგმილი იყო ეს ყველაფერი, პრევენცია ვერ მოახდინეს და დილის საათებში ამბობენ, რომ იყო მოულოდნელი და საღამოს ელოდნენ უფრო ასეთ შეტევებს. ანუ ან პრევენცია უნდა მომხდარიყო, ან სწრაფი რეაგირება მინიმუმ, ხომ შინაგან საქმეთა სამინისტროს. საბოლოოდ ჩვენ ხელისუფლებას ასე გამოვიდა, რომ სააკაშვილის ხალხის ერთმა ნაწილმა მეორე ნაწილიც ემაო, ასეთი რაღაც გამოვიდა და უბრალოდ ჩუბი იყო. კი, ყველგან ის იყო, ანუ უბრალოდ არ ვიცი. რუსეთით შემოიყვანა ნახეთ ქვეყანა, რომელსაც აღიარებული აქვს ყველა დოკუმენტში, უსაფრთხოების დოკუმენტში, ეს კარგია, რომ რუსეთი არის მტერი, ეს გვიწერია უსაფრთხოების დოკუმენტებში. და პრემიერ-მინისტრი გამოჩნდა, რომ რუსეთმა ყოფილ პრეზიდენტთან ერთად მოგვიწყო ასეთი დიდი სპეცოპერაცია და თან მე რაღაცა პერიოდს მე ახსენდება, რომ ეს მთლად არ აწყობს ახლა ეს ორგანიზებული დანაშაული. ალბათ ამას რომ მთლად ორგანიზებული არ იყოს სპონტანურად წამოვიდა. ჯერთ ესეთი არათანმიმდევრული განცხადებები რა უბედურებაა და მეორე, თუნდაც ერთხელ რომ იყო განცხადება პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რას აკეთებს უსაფრთხოების სამსახურები და ვინ აკეთებს? რას ნიშნავს მარტო ერთი მუხლით გამოძიებული საქმე, თუნდაც მარტო ორგანიზებით სახელმწიფო გადატრიალება თუ გიკეთდებოდა მტერი სახელმწიფოს მხრიდან. აი მითხარი ერთი, რას ნიშნავს ეს რა? ამიტომ რომ საერთოდ აბსურდულ მდგომარეობაში ვართ. ისეთ რამებზე გვამახვილებინებენ ყურადღებას, რაც იმდენად ყურადღება გასამახვილებელი არ არის და რაც ხელის გულზედებს, რომ მართლა რუსეთმა ჩაგვიტარა სპეცოპერაცია ქვეყანაში, იმას არავინ არ კიდებს ხას და არავინ არ იძიებს, ხო?
აი ესეთი ესეც მათ ინტერესში შედის, რომ ასეთი მიმართულებით გავამახვილოთ, თუნდაც ჩვენ როგორ არის ხელი არ უნდა ჩვენ რა თქმა უნდა არ გვინდა ხელი შეწყობა, მაგრამ ფაქტია რომ მათ აწყობთ ჩვენთვის მედიისთვის ამგვარი როლის მორგება. უნდათ ტოლობის ნიშანის დასმა, რომ ვიღაცა ვინც შავია, ტოლია მედიის, იმიტომ რომ მედია კრიტიკულად აზროვნებს და ვინც კრიტიკულად აზროვნებს ავტომატურად ჩემი მტერია. ამიტომ ჩვენ გვჭირდება რაღაცა უფრო სწორი სტრატეგიის ქონა, რომელიც ჩემი აზრით მდგომარეობს ისევ ჟურნალისტურ, თქვა საქმესთან დაბრუნებაში. პირველ რიგში ამაში მდგომარეობს გარკვეულწილად ჩვენი გადარჩენის გზა. ესე მგონია, იმიტომ რომ მართლა სიკვდილის სიცოცხლის ბრძოლა ლამის გაჩაღებული ესეთი მდგომარეობა გვაქვს ქვეყანაში. მგონია, რომ ეს როგორც რაღაც ტიპის თემები შეიძლება არჩევნების მერე ოდნავ დაწყნარდეს და გადაიარეს, იმიტომ რომ არჩევნებამდეა საჭირო ამგვარი ტიპის რიტორიკა, მაგრამ არჩევნების შედეგებზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის დონეებზე, ისე ზოგადად ქვეყანაში, როგორ განვითარდება მოვლენები და ამიტომ ყველას პასუხისმგებლობა არის ძალიან გაძლიერებული ჩემი აზრით და მეტი რამ შეიძლება კი ბატონო ჩვენ რომ დავბრუნდეთ ჩვენს როლში ეს დარწმუნებული ვარ ბევრი ჟურნალისტის კომფორტის ზონაც არ არის ასეთი პოლიტიკური განცხადებების გაკეთებაც და ბევრს მოუწია კიდეც მაგრამ აი ჩვენ რომ დავბრუნდეთ ჩვენს როლში და დავსვათ მართლა კრიტიკული კითხვები და ამდენი კითხვა რაც გააჩინა ამ პროცესმა ისინი უარს აცხადებენ ჩვენთან თანამშრომლობაზე და ერთგვარი უფსკრული გააჩინეს ჩვენთან ურთიერთობაშიც რომ საერთოდ აი ეს მოძრავი რეჟიმი რომ გაკიდებით ჩაწერად რაღაც კითხვას დასვამ და ერთი და იგივე პასუხი აქვს და ეს სრული ბოიკოტი მაშინ როდესაც ყველაზე ბევრი კითხვა გაჩნდა და პასუხები უნდა მიგვეღო. აი ეს ხომ ხედავთ რომ არ არის მთლად ანგარიშვალდებულების შეგრძნება ხელისუფლების მიერ. როგორ შეგვიძლია ჩვენ ვაიძულოთ ისინი მოვლენებმა რაც კარგი მოიტანა იყო მეტი სოლიდარობა მედიაში ვიდრე ქონდა აქამდე ესეც კარგი ამბავი იყო ამ ცუდ ამბებში. ამიტომ ჩემი აზრით თუ ჩვენ წავალთ ჩვენი საქმის კეთების გზით აქ სოლიდარობა კიდევ უფრო გაძლიერდება. მაგათ მოხსნათ საერთოდ მიკროფონებს თავები და დავიკავოთ მიკროფონი ყოველგვარი ლოგოს გარეშე და ისე დაისვას ეს კითხვები. ნუ მივა 9 შევთანხმდეთ რაღაცა ტიპის კითხვებზე, რომელიც კრიტიკულია დასვას ერთ ადგილას და აღარ დაინახავს სურათს აუდიტორია, აი ხო აჩვენებენ ამას თვითონაც ცდილობენ რომ ესეთი მდგომარეობა მოგიწყონ რომ სადაც საჯარო პირი დგას სპეციალურად ნახულობენ ადგილს რომ მიცივდეს ყველა ჟურნალისტი რომ აჩვენონ ჯგრო ჟურნალისტებს, იმიტომ რომ ესეთი სახეშუნება უნდათ და ნუ მივართ ეს ჯგრო, მივიდეს ერთი ჟურნალისტი დასვას ყველა კითხვა ხო გვაქვს ესეთი მოსაჭრელი კადრი, იყოს ეს მოსაჭრელი კადრები. ჩვენ სოლიდარობას შევძლებთ. თავარია ყველამ ერთად გადავწყვიტოთ, რომ ვაკეთებთ მაღალი მორალის, ეთიკურ ჟურნალისტიკას, ვაკეთებთ ინფორმაციას და დიახ დავსვამთ კრიტიკულ კითხვებს და მერწმუნეთ მოუწევთ ამაზე პასუხის გაცემა. აქ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი თანამშრომლობა. კეთილი და ბოლო კითხვა მინდა ნიკასთან დავსვა. აი რაზეც საუბრობდით, გაქვთ თუ არა რეალურად მოლოდინი, რომ ამ საქმეზე დადგება ჭეშმარიტება, ან თუნდაც იმ მოვლენებზე არა მხოლოდ ლექსო ლაშქარავა საქმის გულისხმობ ბუნებრივია მთელ ამდენი ჟურნალისტის დაზარალების საქმე 5 ივლისის მოვლენები. აი ხელისუფლების რიტორიკიდან გამომდინარე მოლოდინი რა შეიძლება გქონდეს? ჩვენ ნახეთ აი დავიწყებთ ზუსტად ძველი პერიოდიდან 20 ივნისიდან დავიწყებთ. 20 ივნისზე ჩვენ ნახეთ რომ ფაქტობრივად ჟურნალისტებთან მიმართებით არც ერთი გამოძიება არ წასულა ეფექტურად და ეფექტურად არის ფაქტობრივად არც წასულა გამოძიება და მაგიტომ მოგვიწია ჩვენ სტრასბურგში წაღება აი ამ საქმეების. აქ ჩვენ ნახეთ რომ ხელისუფლებამ უბრალოდ არაფერი არ გააკეთა, იმიტომ რომ ხელისუფლებას აქ პოლიტიკური ინტერესი ჰქონდა. ეფექტურობა გამოძიების ორგანიზატორების ნაწილში რა თქმა უნდა არ გვაქვს, რომ ანუ იმედი არ გვაქვს რომ აქ ეფექტური იქნება გამოძიება, იმიტომ რომ აქაც არ არის გამორიცხული რომ სწორედაც ორგანიზატორებთან მიმართებით ხელისუფლებას გარკვეული პოლიტიკური ინტერესები ჰქონდეს და გარკვეული პოლიტიკური კავშირები იყოს. ძალიან საინტერესოა ის რომ ყოველთვის ეს ხდებოდა ხოლმე უბრალო მოძალადეები ვინც იყვნენ, ну ამ ხალხს უბრალო არ ითქმის, მაგრამ ამ უბრალოდ მოძალადეები ვინც იყვნენ, მათზე სავარაუდოდ გადატეხენ ჯოხს, იტყვიან რომ ეს იყო რაღაც სპონტანური ძალადობა, ну რა თქმა უნდა ყველაზე არ იქნება საუბარი, მაგრამ იმ ნაწილზე არავინ არ ისაუბრებს ორგანიზება როგორ მოხდა ამ ყველაფრის, არავინ არ ისაუბრებს იმაზე შესცემ რა გააკეთა კი არა და უბრალოდ ეს უმოქმედობასაც კი მაგასაც კი მოხერხება სჭირდებოდა. ამდენი საათი თბილისში, დედაქალაქში, არ ვიცი, მიდის ასეთი ამბები და პოლიცია უბრალოდ არ გამოდის აქ. რას აკეთებდა აქ შინაგან საქმეთა სამინისტრო? ანუ აქაც რა თქმა უნდა ბევრი კითხვა ისმის რომ რატომ უმოქმედობდა შინაგან საქმეთა სამინისტრო? ეს ნაწილიც ასევე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას რომ თავი დავანებოთ,
თუნდაც სამართლებრივი პასუხისგებლობა უნდა დაისვას აქ. და ამაზეც რა თქმა უნდა ხა პირდაპირ გეტყვით და იმედი არ არსებობს, იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არ არის და პოლიტიკური ნება რომ არ არის, ეს გუშინ პრემიერმაც დაადასტურა. კეთილი. მადლობა. დიდი მადლობა ნიკა სიმონიშვილს, ნათია კუპრაშვილს, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.